რა ნაცნობი მკერდი გაქვს? გამოდიოდი სადმე? არა. ერთ გერმანელ მსახიობს მიგამსგავსე. ეგეც ესეთ საინტერესო როლებში გამოდიოდა და. წინ იყურე და არ დამამტვრიო რა. წინ მიყურები, მაგრამ რო დაგამტვრიო რა მოგივა, გოგო, ამხელა აირბაგების სისტემა გააქვს. ისა რაღაც ნაცნობი აქცენტი გაქვს და ჭიტლაყიდან ხო არ ხარ? ხო. შენ რა იცი ჭიტლაღზე? ერთი შორეული ნათესავი მყავს. გოჩა ქვია. ძუძუ გოჩა? ვაიმე რა გჭირს შენ? ო! არა, მართლა ძუძუ გოჩა ქვია. მაგის შვილს მირიგებდნენ, ცოლად უნდა მომეყვანა. ვის? თამრო დეიდას? ხო. რა გაცინებს? არა, არაფერი. მამაჩემის ძმაკაცს ურიგებდნენ შარშან. მერე ვერ მოიყვანა მაგ ჩემისამა? მეც დავისვენებდი და ისიცა. არა, ამერიკაშია. ვიზე მეუბნები, გოგო, კურტუმიჩაზე? ხო, იცნობ? როგორ არ ვიცნობ, გოგო, ჩემი ძმაკაცია, მაგას რომ მამა შენს რა ქვია, მამა შენს? გუკა. სიო? რანაირი სახელია გუკა.